გესალმებით მეგობრებო, თქვენთან მე ვარ საბა და არხი კიბერქილარში და როგორც თქვენ ხედავთ, ჩემს მთავარ აკაუნტზე არის უკვე 59806 და 41 პრაიმი და დღევანდელი დღიდან მე ვიწყებ გზას 100 000 თასისკენ. დღევანდელი ჩემი მთავარი მიზანი არის 60 000 თასი და ნანის აყვანა პირველ პრაიმამდე. და რასაკვირველია მეგობრებო, მე გეუბნებით რომ ჩემი უხარჯო აკაუნტი, ანუ ღარიბი საბა იქნება ასევე ხშირად, როგორც მაგალითად აი ეს ჩემი მეორე რუბრიკა გზა 100 000 თასისკენ. ხან გამოჩნდება ღარიბი საბა, ხან იქნება აი ეს გზა 100 000 თასამდე. ასევე მე მინდა ავიღო რაღაცნაირად ნოჟი, მაგრამ არ ვიცი თუ დღეს შემეძლება, რადგან მეგობრებო მე პრინციპში მყავს აი როგორც თქვენ ხედავთ თითქმის ყველა ბრაულერი, გარდა ამ ნოჟისა და შესაძლებელია მეგობრებო მე ახლა ასევე მინდა დავიდე ახლა ამ 100 კრედიტამდე, ახლა მეგა კვესტებიც როგორც მე ვიცი აქ არის კი, სოლო შოუდაუნშიც არის კვესტები, რაც ძალიან კარგია. პლუს კიდე ეს 24 და 30 თასი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და შესაძლებელია მე მომიწევს ჯემებად ვიყიდო ეს ნორი, მაგრამ ყველაფერს თქვენ უკვე დაინახავთ ამ ვიდეოს განმავლობაში. მოკლედ პრინციპში უკვე დავიწყებ და აქ ახალი რეჟიმები, მაგრამ მე ჯერჯერობით მჭირდება სოლო შოუდაუნი. მე რასაკვირველია გარდა 60 000 თასისა მე მინდა ასევე დღეს ავკაჩო ნანი პირველ პრესტიჟამდე, პირველ პრაიმამდე. რაც პრინციპში იქნება კარგი. შესაძლებელია დღეს ასევე გამომივა და ავიღებ ამ ნორის კიდე ერთ ლეგენდარულ ბრაულერს. მოკლედ მეგობრებო, პრინციპში უკვე იწყება. აბა ვისთან ეს თამაში? ნორი არის, რასაკვირველია, ნორი ყველგან არის აბსოლუტურად, ოკეი. და აქ ახლა ჩვენთვის მეგობრებო მთავარი ახლა ავიღო. აქ არის და ასე დავანტიროთ ეს ყუთები. პრინციპში მე ახლა არავის თავისთავად აგრესიას არ დავიწყებ. თუ შეიძლება მომიშ. თხოთ, მე საერთოდ დამავიწყე რომ ეს ყუთები არიან, შესაძლებელია არიან. აი დაინახეთ მეგობრებო, უბრალოდ ერთი დარტყმა. მე რაღაც ბოტებია. ბოტებიან რა ახლავე. ნუ პრინციპში მე კიდე პლუს 8 დავიზარდე. აი ეს ჩემი სერია მოგებების კიდე ორი თასი, ოკეი. რასაკვირველია დავაჭირ სულ კიდე თამაშს, რათა უფრო ასე ვთქვათ, ავიღოთ ეს 60 000 თასი და პირველი პრაიმი ამ ნანის. ოკეი, ცოტა არ მომწონს ეს მოწინააღმდეგეები, ბევრ ვიღაცას ვისიც შეგვიძლია ჩემი მოვყვა. როგორც მე დავინახე, იქ ასევე არის ლეონი. ლეონი შეიძლება იყოს ინვიზი, გიგით, ლეონმა მოკლა უკვე კენჭ. ჩემი, მიდი რაღაცნაირად. ეი, ახლა 100%-ია ის არის. ძალიან ხო, გამანებე. ოკეი, ესეთი თამაშებიც იქნება, რასაკვირველია. ოკეი. აქ აი ეს შესაძლებელია მეგობრებო, რაღაც მგონია აქ ნახევარი რუკის არის ბოტები. რაღაც მგონია, მაგრამ აი ეს MC ძალიან მიშლის არ ვიცი და შეიძლება მეგობრებო ასე ის ბოის ქეთი მეგობარო, მაგრამ ვერ, ოპა. აქ მიდი, მინუს 1, მინუს 1. და მინუსი ერთი. არა, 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 არა. და პრინციპში არავისთან აგრესიას არ გამოვიწევთ აქ ბიბი. ბიბი წადი. ოკეი. ოპა. აი, ეს შესანიშნავია. ჩემთვის მთავარი ახლა დავიკავო მეორე ადგილი, მაგრამ მინუს ერთი, მინუს ორი. მეოთხე ადგილი უკვე არის, მაგრამ ჩემთვის ეს არის ცოტა. სადღაც მეგობრებო ბოლო ჯგუფში. გამარჯობა, სად ხართ? წავიდა. აი აი აი! როგორც ვთქვი, პრინციპში მეორე ადგილი. 26, კი, პრინციპში უკვე მალე თან იქნება პირველი პრესტიჟი გამოვიყიდე 60 100 და უკვე ნანი იქნება შესრულებული და შემდეგ უკვე წავალ იმ ბროლერებთან, რომელზედაც პრინციპში მექნება პრესტიჟი. ან შესაძლებელია მე უფრო ადრე ავიღებ ნორის და ნორით უფრო ადვილი იქნება, რადგან ამ 200 100 ახალ ბრაულერით ავიღებ უბრალოდ არ ვიცი, 5 წუთში, ნუ კაი, ახლა არ დავიწყებ რაღაც ძალიან ნელა გროვდება ეს მოთამაშეები. ო, всё. მზად არის და აბა ვინები არიან? მესამე თუ მეოთხე ადგილი. ოკეი, გასაგებია, პრინციპში მეგობრებო, თუ რამე კიტმა, ასე ვთქვათ, შემომესია კიტი. სუპერი გამოვუშვი და ორივე მოვკვდით და გამოისვამ. ის მოკვდა უფრო გვიან. так, აჰა. გასაგებია, ედგარი. ნუ პრინციპში ედგარი მე ვერაფერს ვერ ე? მეგობრებო, აფ-ზე წავიდა. შესანიშნავია, პრინციპში მე აქ არავის, ასე ვთქვათ, არ დავინდებ, ეს უკაცრავად ეს არის გზა 100 000-ისკენ, აქ მე არავის არ დავინდებ და აი, 6500 რო წამივიგე, ერთი და გავცეთ, მინუს 1, მინუს 2, მინუს 2. Yes. კაი იქნება პირველი ადგილი საერთოდ კაი იქნება. რა წავიდა, აჰა, მინუს, პრინციპში კი. უა! მინუს 1, ძალიან ხო? მოდი, მოხდა. პირველი მეგა კვესტი, კიდევ ისე კარგია. ფუხ, მეგა კვესტიც და უბრალოდ კვესტებიც, პრინციპში. 961 მეგობრებო, თასი. კიდე 40 თასი და უკვე მზად იქნება პირველი პრაიმი ნანიზე. პირველი ადგილიც მეგობრებო და ეს ნიშნავს პირველი პრაიმი ნანიზე მეგობრებო, შესანიშნავია. 52 ბრავლერი პრაიმში და ასე ტიტული ძიძა. ფუ, ასე ყველაზე კარგი, ყველაზე შესანიშნავი არის ერთი ასეთი, ანუ სპაიქის სასაკვირველია, მაგრამ ეს იქნება კოლექტივი. 42 კი. პრესტიჯი. შესანიშნავია, კი, პლუს კიდე 11 თასი. так, ოკეი, აქ კიდე მე შესვე მეგა კვესტი. ეს ძალიან კარგია გამოსვლა ასე. და მეგობრებო, მე ასევე ვფიქრობდი ნორიზე. აი ნორიზე მეგობრებო, მე ახლა ვიკეთებთ რას. მეგობრებო, დახედეთ! აი ამ სმუზიდან ამომივიდა ახალი სკინი, მატიურ კენძი. ვაუ, მითიკური სკინი, მეგობრებო, წარმოგიდგენთ. შესანიშნავია, კარგია პრინციპში. და იუი, 75 კრედიტი ნორიზე. ეს კარგია, ეს ძალიან ესე კარგად გამომართლა. პრინციპში მე მეგობრებო, მაშინ გამოის Recycling is groovy. პრინციპში ამ სმუზი ძალიან, ძალიან, ძალიანაც და მე მოდით აბა შევიდეთ, ავიღოთ ახლა უძველეს ჯილდო. შეიძლება აქედან კრედიტი, აბა კიდე აქედან ოპ, ოპ, შესაძლებელია კრედიტი. ოპა, ორი სუპერი არის მეგობრებო. ორი, ოთხი სუპერი არის მეგობრებო, სტოპ. სტოპ და Super rare. არ გამიმართა, ნუ პრინციპში არ გაუშავს კრედიტები. ოკეი, მეგობრებო, მოდით ავიღოთ და მე შეხედეთ რა ცოტა მაკლია. და რვა ჯემად მეგობრებო, თქვენ არ გაიმეოროთ ეს არასდროს. ეს უბრალოდ მომჭირდება კოლექციისთვის. კიდევ ერთი 14, 14-დან ლეგენდარული ბრაულერი და მეგობრებო, ახლავე უნდა გავაძლიერო. ნორი! კაი, მეგობრებო, ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრი პრინციპში გამაძლიერებელი მაქვს, პრინციპში რატომ არ გავაძლიეროთ და გაჯეტი ნორი, აჰა. და ოკეი, და აჰა, აი ეს მგონი კარგი იქნება პრინციპში. ვთქვათ. Так, ნუ ეს ჯერჯერობით არ მჭირდება, так. Вот, აი ეს, ხო, აი ეს რო პრინციპში და ფუ, კარგია. წავედით მეგობრებო, ახლა ვითამაშეთ ახლა ამ ახალი ბრაულერით ნორი. ფუ, კარგია მეგობრებო, პრინციპში თქვენ არასდროს არ გაიმეოროთ ეს, არასდროს ეს საერთოდ სახიფათოა ცხოვრებისთვის, ასე ვთქვათ. ჯემები არასდროს არ დახარჯოთ ამაზე. მე უბრალოდ დავხარჯე, რადგან მე მჭირდება კოლექციისთვის ეს ბრაულერი. საერთოდ ვერ ვიგებ როგორ უნდა ვითამაშო. Так, აჰა. Так, ესე იგებენ, ნუ მოკლედ პრინციპში კენჯი უბრალოდ მე ესე მიდით, აბა. ოპა! აღსანიშნავია, ოპა, დავიჭირეთ. გავიგე, მგონი მეგობრებო, ახლა უფრო კარგი, უფრო მეტი უნდა ვითამაშო. მაგრამ როდესაც მიჭირავს როგორ უნდა ვითამაშო, უფრო მეტი ვერც კი ვიგებ. ოკეი, აქ პრინციპში ადვილად მგონი დავიკავებ ყველაფერს. გადავხდეთ. აქ გადავტელეპორტეთ. ეპია. ოპ, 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 მოდი, მოდი. ოპა! გასაგებია. ოპა, დავიჭირეთ, დავიჭირეთ. არა! სტოპ, სტოპ სტოპ, სტოპ, საბა, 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 სად მიდიხარ, სად ეჩი? так, წავიდა! აი, და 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 აქ, აქ, როდი. მეგობრებო, ჰა! კი მგონი აქ წავაგე ეს იქნება საერთოდ სიეცვე. მეგობრებო, მოკლედ წავითამაშე ცოტა და რა მინდა ვთქვა. ბრაულერი არის ძალიან ძლიერი. თვითონ აი თავად მის მექანიკას თავდაპირველად მე ვერ მივხვდი, ანუ როგორ ისევ საერთოდ კარგად უნდა დაუმიზნო. პრინციპში მერე უკვე მივხვდი, თანაც პრინციპში გადავხვდი კედლების იქეთ. მოკლედ უკვე პრინციპში მივხვდი და შემიძლია ადვილად გაჩვენოთ და Time to 30 წუთის განმავლობაში ამ ბრაულერზე და მეგობრებო, так, ასე. პრინციპში აი თუ თქვენ გინდათ აი თასები აიღოთ, მაგალითად ასე, აუ იგინე. აი ესე მოგეთ, ოპ, ასე, აჰა, დავიჭირეთ და всё, პრინციპში პირველივე წამში ოპ, თუ აი სუპერი ძალიან ძნელია, რო აღკვეთო, აი რასაც გეუბნებით, უბრალოდ მისი სუპერი წაგვიდო იმის გამო ეს მოწმობენ შეუძლია ძალიან ადვილად გაქეცდეს, მაგრამ თავად აი ნორი თავად როგორც ბრაულერი საერთოდ ანუ არის ძალიან მაგარი. პრინციპში რო გითხრათ მართლაც არის ძალიან ჩემი აზრით კენჯისიც უფრო ძლიერია, ჩემი აზრით. მაგრამ კენჯი თავდაპირველად რო გამოვიდა, მაშინ კენჯი იყო საერთოდ ძალიან, ძალიან ძლიერი და იგივე ახლა ნორი, აი უბრალოდ გამოვიდა და აი როგორია უბრალოდ. შესანიშნავია და ასე მეგობრებო დახედეთ ერთი მოგება და უკვე ვიქნები 60,000 თასზე მეგობრებო. ჰუ, მოედით ახლა მაქსიმალურად უნდა მივაწვეთ და ავიღოთ ასე ვთქვათ ეს ტიტული და გადავიდეთ რაღაც მსოფლიოზე. რა მსოფლიო არის ეს? ამასაც ვნახავთ და ახლა так, მეგობრებო, მოედით ახლა ელ პრიმო რაღაც აღარ მგონია რომ так ოპ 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 არ სად ხარ? მოდი აქ. მოდი, ოპა, ასე. არ ვიცი მეგობრებო, პრინციპში მე შემიძლია ადვილად ავქაჩო პრაიმზე. ნორი შემიძლია პრინციპში პირველ პრაიმზე ავქაჩო. მეგობრებო, მაქვს ასეთი იდეა რომ ავქაჩო ნორი პირველ პრაიმზე შესაძლებელია მართლაც. პრინციპში ვნახავ აბა მეგობრებო, ლაიქები აბა შეიძლება პრინციპში ვნახავ აბა როგორ მოგვაწარება ეს და მაშინ და კინაღა მონკლეს და აი მეგობრებო 60,000 თასი მეგობრებო ახალი მსოფლიო ბრავլ სტარსში. ფუხ, რამდენი ხანია ამას ველოდებოდი. 112 თასი, უბრალოდ 60,006 თასი, აი მეგობრებო, ლეგენდარული სტარტები მოედით აბა ახალი მსოფლიო, აბა რა. და გამოივა Hyper Charge, Melody Hyper Charge პრინციპში კაია. ეს არის გამოის მუსიკალური ქალაქი ახალი მსოფლიო. შესანიშნავია მეგობრებო, ახალი მსოფლიო 60,000 და ეს არის მხოლოდ ხო დაწყებაა მეგობრებო. თქვენ კი მეგობრებო, მადლობა დიდი მისვენების ბოლომდე. თუ მოგესალმებით ლაიქით, მე კი ახლა წავედი. ნახვამდის.